დღეს ვის დააყენებთ? ანუ ეხლა რომ თამაში იყოს ამ კარეებში, დღეს ვის დააყენებთ? ერთადერთი ალისონ. ვინ ტიბო კურტუა როგორ არ დავაყენებ? ავიჯი ალისონი როგორ არ უნდა დააყენო? ერთ ვიტყვი. მაღალია ალისონზე თან. არა, მარტო სიმაღლე ხო, ხა მაშინ ნოიერზე მაღალი წავა. კასილასზე მაღალი იყო აკლია ტიბო 90 მეტარი. პენალტების მოგერება აკლია? არა, მაგაზე ალისონს არა. ზოგადად ხორვატ ანუ დონარუმა ეხლა რომ პარი სენ-ჟერმენში იყოს, ერთადერთია ვისაც ახლა ნოიერზე წინ დავაყენებდი ამ წუთას გეუბნები რო, ამ წუთის ა დონარუმა დაივიწყო. იმიტომ რომ ჯიჯო ამ წუთას საუკეთესო მეკარეა მსოფლიო ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით. მაგრამ ახლა უკვე შევალია დაიჩაღრა ამ კუთხეულში, ხო ფაქტია. არა და კარგი მეკარე ძალიან. ნოიერის პრაიმი რო გადავიდა, კურტუა გახდა საუკეთესო მეკარე. მე ალისონი უფრო მიყვარს როგორც ადამიანი, რატო არ უნდა მიყვარდეს? კურტუა რა. ადამიანი ეხლა არა. ვიღაცამ ეს რონალდუ როგორც ადამიანი შეიძლება არ გიყვარდეს, საიდან უყურს ხოლმე? ბიჭო, ვერ ვხვდები უბრალოდ კურტუას პოზიცია როგორ უნდა დავთვლო. თან ხო იცით ეხლა მე არც რეალზე ვგიჟდები ესე. ბოლო სეზონიც უნდა დათმო. არსენალის ჟაკეტი მაცვია, მაგრამ არც არსენალზე ვგიჟდები, უბრალოდ აი ესე რაც უყურებ ფეხბურთს, აი იქიდან მაქვს დასკვნები და მე ეხლა ვერ ვხვდები კურტუას ვარიანტი მქონდეს, რომ რაღაც ჩემი ამბავი წყდება, ხო? ვიღაც ვეთამაშებ ფეხბურთს და მინდა უეჭველი მოგება და კურტუა არ ჩავაყენო.